საღამშვიდობისა ჩვენ ძვირფასო მაყურებელო, მოგესალმებით ყველა თქვენთაგანს. დაგლოცოთ ღმერთმა და გაგაძლიეროთ. ოთხშაბათ ჩვენ რაღაცა პატარა შეფერხება ჰქონდა, არ ვიცი ეს რატო ხდება ხოლმე, დღემდე ვერ გავარკვიე რა მიზეზის გამო არის. ნუ რაღაც მომენტში დამიწერა, რომ შეიძლება ლოკაციის პრობლემაო და იმ ადგილზე სადაც შენ ზიხარო შეიძლება კარგად არ იჭეს ინტერნეტიო და ამიტომ მე დღეს გადავწყვიტე რომ ისე რაღაცა ესე მანქანიდან რაღაცა სხვა ადგილი შევარჩიე და იქიდან ჩავატარო ჩვენი პირდაპირი ტრანსლაცია, უპასუხო თქვენ შეკითხვებს და ნახოთ აბა დღეს როგორი სიტუაცია იქნება. დღეს გვექნება თუ არა შეფერხება, აუ სიმედია არ გვექნება და ნახოთ. შეგეწიოთ უფალი თითოეულ თქვენთაგანს გაგაძლიეროთ ღმერთმა წალობა და მადლი არ მოკლებოდეთ ღვთისა და მოდი გავაგზავნოთ იქიდან სადაც ჩვენ მაშინ გავჩერდეთ კარგით. აი ესეთ შეკითხვა გვაქვს ჩვენ. ძალიან მაინტერესებს თქვენი აზრი ამ საკითხთან დაკავშირებით. რამოდენიმე წელია ჩემი ქმარი ემიგრაციაში იმყოფება. ჯვარ დაწერილები ვართ. ვერ ჩამოდის და ვერც მე ვერ მივდივარ. ეჭვმაქვს რომ იქ უკვე სხვა ხავს, რადგან ჩვენს ურთიერთობაზე აისახება. რაც დრო გადის უფრო და უფრო უცხოები ხდებით ერთმანეთისთვის. როგორ უნდა მოვიქცე მამაო ამ სიტუაციაში? მე ყოველთვის ვეუბნები ხოლმე ადამიანებს, რომ ყოველთვის მოერიდეთ ოჯახის ესე დაქსაქსვას და დანაწევრებას, როდესაც ერთი ოჯახის წევრი მიდის უცხოეთში სამუშაოდ და მეორე ოჯახის წევრი რჩება აქეთ საქართველოში. ეს ყოველთვის ძალიან ცუდად აისახება ხოლმე ოჯახურ ურთიერთობაზე, ჩემო ძვირფასო და ამ ერთობაზე. იმიტომ რომ ხო გაგიგიათ ისეთ ქართული ანდაზათ არსე არსებობს რა, რომ თვალი თვალს რომ უშორდება გულის გადასხვაფერდება. ეხლა ძალიან დიდი და ძლიერი უნდა იყოს სიყვარული და ესეთი სიყვარულისთვისაც კი ძალიან რთული გამოსაა, როდესაც ესე სხვადასხვა მხარეს რჩებიან ხოლმე ადამიანები, ერთი ბალთას მეორე ბალთას ესე რომ ვთქვათ გადატანითი მნიშვნელობით რა, მაგრამ ესე გამოდის ხოლმე ზუსტად. და რა თქმა უნდა, ეხლა მე ეხლა ახალგაზრდა ადამიანი რო ხარ, ახალგაზრდა კი არა, ცოტა ასაკშიც კი არის, მე რო უკვე ესეთი სათტური და მithumetes ეხლა ახალგაზრდა ოჯახი როა და ძული და ქმარიო ცალ-ცალკე ცხოვრობს, ის ყოველთვის წარმოიქმნება მსგავსი პრობლემა. ჩემო ძვირფასეო, მე ფაქტიურად არ მინახავს, აი 1-2 გამონაკლისის გარდა თითქმის არ მინახავ შემთხვევა, რომ მსგავსი პრობლემა არ შექმნილიყოს. თითქმის ყველგან არის ესეთი პრობლემა დამერწმუნეთ რა. ამიტომ ძალიან საშიშია, ძალიან საფრთხილოა, ყოველთვის ვეუბნები ხოლმე, რომ თუ გინდა წასვლა, წადით ერთად ძოლქნარ. აი ვთქვათ, შეიძლება წავიდეს თავიდან ჯერ ერთი, მაგრამ მიზნად უნდა გქონდეს დასახული, რომ რაც შეიძლება სწრაფად მოაგვაროს და მოაწყოს სიტუაცია ისე, რომ აუცილებლად წავიდეს იქვე მეორეც. თუ ეს ასე არ ხდება, დამერწმუნეთ, რომ ძალიან ძიმე მდგომარეობა დადგება ადრე თუ გვიან. იმიტომ რომ ცალკე ცოლს გაუჭირდება და ცალკე ცოლს შეუქმნის სასტურს ეს ქვეყანა, ეს თვითისოფელი თავისი მამამთავრით, ეშმაკით და ცალკე ქმარს, რა თქმა უნდა. და აუცილებლად აი ეს გაუცხოვება იმოქმედებს თქვენს ერთობაზე. ეს ესე მოხდება, ამაზე ორი აზრი არ არსებობს. ხა ჯობდა ამაზე გეფიქრათ მანამ, სანამ წავიდო და თქვენი მეუღლე სამუშაოდ, მე მესმის, რომ თქვენ შეიძლება ეს რაღაცა თქვენმა მატერიალურმა მდგომარეობამ გაიძულა და სულაც არ გინდოდათ არც ერთს და არც მეორეს, მაგრამ აი კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ ჩემო ძვირფასო, რომ აი ხდება, სამწუხაროდ ხდება, სამწუხაროდ არის ბევრი ესეთი შემთხვევა და ეხა მე არ ვიცი თქვენ რაზე ატყობთ, მე რომ იძახით რომ ეს ჩვენს ურთიერთობაზე აისახება. არ არის გამორიცხულიო თქვენ გაქვთ რაღაცა ზედმეტი მოთხოვნილება იმისა, რომ რაღაცა მეტი სიხშირით გეკონტაქტოთ თქვენი ჯვარდაწერილი მეუღლე, როგორც თქვენ ამბობთ, და შეიძლება მისთვის ეს აბსოლუტურად ბუნებრივიც არის, მაგრამ შეიძლება ეგრეც არის, როგორც თქვენ ამბობთ. აი როგორ გითხრათ, რთულია, ძალიან რთულია, იცოდეთ ეს ყველაფერი. რა გითხრათ აბა, მან გამოსავალი ის გახლავთ, რომ ყველანაირად უნდა ეცადოთ თქვენ, ჩემო კარკო, რომ თქვენს მეუღლეს თქვენი სიყვარული აგზნობინოთ. თქვენთვის თუ ეს ერთობა მნიშვნელოვანია,
და რა კი წერილს მწერთ და მეკითხებით, ფაქტია რომ მნიშვნელოვანია თქვენთვის ეს თქვენი ერთობა და თქვენი ურთიერთობა, ხო? თქვენ ყველა შესაძლო ხერხით უნდა ეცადოთ, რომ ეს ურთიერთობა როგორმე გადაარჩინოთ. საერთოდ ზოგადად ურთიერთობის გადარჩენა, ნახეთ, ურთიერთობა ორთა ერთობას ნიშნავს. ურთიერთობის გადარჩენა ცალი მხრიდან შეუძლებელია. ცალი მხრიდან შესაძლებელია, რომ რაღაც გარკვეული დროის განმავლობაში მაქსიმალურად გაიწელოს და მაქსიმალურად გახანგრძლივდეს, მაგრამ ის რომ გადარჩეს ურთიერთობა, ამისთვის აუცილებელია ორმხრივი სურვილი, ცოლის მხრიდანაც და ქალის მხრიდანაც. წინააღმდეგ შემთხვევაში ვერ შედგება ეს ამბავი და ვერ გადარჩება. თუ რომელიმე მხარემ უკვე დაასრულა თავის გულში ეს ყველაფერი, ერთი მხრიდან ვეღარ გადარჩება. მე არ გიცნობ თქვენ ჩემო ძრუფასო, მე არ ვიცნობ არც თქვენს მეუღლეს, არ ვიცი თქვენი ურთიერთობის ნიუანსები. აქედან გამომდინარე, ჩემთვის რთულია, რომ რაიმე კონკრეტული რჩევები მოგცეთ. ეხლა მე უბრალოდ გეტყვით ამას, რომ ილოცეთ აუცილებლად, იმიტომ რომ ლოცვას უდიდესი ძალა აქვს და ლოცვისთვის არ არსებობს რაღაცა მანძილი და ტერიტორიული რაღაცა საზღვრები. ილოცეთ და სთხოვეთ უფალს, რომ გადაარჩინოს თქვენი ჯვარდაწერილი ოჯახი და ეს ურთიერთობა. სთხოვეთ უფალს ამისთვის, ჩემო კეთილო ადამიანო. და თქვენს მეუღლესაც რაღაც გარკვეულწილად, რაც შეგიძლიათ, როგორ შეგიძლიათ, ესაუბრეთ, ელაპარაკეთ, ჩემო კარგო. ელაპარაკეთ ამასთან დაკავშირებით და უთხარით, რომ აი როგორც ხმე მეუბნებით, აი ესე გახსნილად, თუნდაც ყოველგვარი პანიკის, ყოველგვარი ისტერიკის გარეშე უთხარით ეს ყველაფერი, თბილად, ტკბილად, სიყვარულით, კიდევ ერთხელ აუხსენით სიყვარული თქვენს მეუღლეს და უთხარით, რომ აი თქვენ ძალიან გაღელვებთ ეს თქვენი მდგომარეობა და თქვენი ურთიერთობა და გინდათ, რომ გადარჩეს ეს ყველაფერი და ისიც უთხარით, რომ რაღაცა გეჩვენებათ, რომ ეს თქვენი ერთობა ზღვარზეა და ეცადეთ ყველანაირად, თუ მისთვისაც ისევე მნიშვნელოვანია თქვენი ურთიერთობა და თუ თქვენ ეს ყველაფერი, როგორც მე ვივარაუდე, ვთქვათ, შეიძლება გადაჭარბებულად გაჩვენებთ ამას ეშმაკი, შესაძლოა, რომ მანაც ესე ძალიან მოინდომოს, ავარაუდეთ მოინდომებს და თვითონაც ეცდება ყველანაირად, რომ დაგანახოთ და დაგარწმუნოთ, რომ საშიშროება არ ემუქრება ამ ურთიერთობას და თვითონაც ყველაფერს გააკეთებს იმისთვის, რომ გადარჩეს ეს ურთიერთობა კვლავ. მე ესე მგონია, ჩემო კარგო. რა ვიცი, ხა აგითხრათ, კიდე გეუბნებით, რომ ცოტა რთულია, ხა თქვენ მეკითხებით, რომ ეჭვი მაქვს, რომ იქ უკვე სხვა ყავსო. შეიძლება ეს მხოლოდ თქვენი ეჭვია და ეს თქვენ დაუშვით. და როდესაც ეს თქვენი ეჭვია, უფრო სწორად რო ვთქვა, თუ ეს თქვენი ეჭვია მხოლოდ და ეს არ შეესაბამება სიმართლეს, იცოდეთ, რომ თქვენ რომ ეს თქვენს მეუღლეს უთხრათ, შეიძლება მისთვის ეს შეურაცხყოფელი იყოს, მით უმეტეს იმ შემთხვევაში, თუ ის თქვენ არ გღალატობთ და თუ მას კვლავ ისე უყვარხართ, როგორც უყვარდით. ასე რომ აი ცოტა სიფრთხილისკენ მოგიწოდეთ რა. და ნუ იქნებით დარწმუნებული ამაში. ხა თუ თქვენ ახლა ხელშესახები არგუმენტები გაგაჩნიათ საიმისოდ, რომ დაასაბუთოთ ის, რასაც თქვენ ფიქრობთ, ახლა ეს სხვა საკითხი. მაგრამ დამიჯერეთ, რომ ეს ასე, აი ხა ერთ-ერთმა ჩვენმა მაყურებელმა მოგწერა, რომ სიშორეაო ეს ყველაფერიო, ცუდისკენ ფიქრიო, მეც ნამდვილად ვეთანხმები მეგის, რომ ნამდვილად ასე არის, რომ სიშორეს მოაქვს ეს ყველაფერი, იმიტომ რომ როდესაც ადამიანი მარტო რჩება, აუცილებლად მოაქვს ბოროტი სარგებლობს ამით, მას ხო ერთი სული აქვს, რომ რაღაცა ოჯახური ურთიერთობა აურიოს და ამიტომ ყველანაირად ცდილობს ის, რომ მოგიტანოს თავში 1000 აზრი, 1000 ცუდი აზრი, რომ მას აღარ ახსო ხარი, შენზე აღარ ფიქრობს, იქიმდენი ქალები არიან, აუცილებლად ვიღაცას გაიჩენდა, მარტო ხო არ გაჩერდებოდა, ეხლა ახალგაზრდა კაცია, მაგრამ შეიძლება ეს ყველაფერი ესე არის. ამიტომ გეუბნებით კიდევ ერთხელ, რომ მოდი თქვენ ეცადეთ, რომ იფიქროთ კარგი, აი ის ორი თუ სამი ვარიანტი, რომელიც მე თქვენ გითხარით, რომელიც ვიცი საბედნიეროდ, რომლებიც გადარჩნენ ესეთი სიშორის მიუხედავად, იცოდეთ, რომ აი ამ სიყვარულმა გადაარჩინათ ეს ყველაფერი, აი ეს ურთიერთობა გადაარჩინა სიყვარულმა, რომ მათ ერთმანეთის სიყვარულში, ერთმანეთის ერთგულებაში ეჭვი არ შეუტანიათ. მიუხედავად იმისა, რომ მინდა გითხრათ, რომ რა თქმა უნდა ეშმაკი
მანდაც ეცადა და საერთოდ იცოდეთ, რომ ყოველთვის და ყველგან ცდილობს. ყოველთვის და ყველგან. სადაც ეჭვია, იქ სიყვარული არ არის მამკო გვეუბნება, მაგრამ მამკო ჩემოძვრფასო, მე გეტყვი შენ, რომ თქვად ეგრეც არ არის საქმე, იმიტომ რომ სიყვარული არის, მაგრამ შეიძლება არ არის ისეთი სრულყოფილი, როგორიც უნდა იყოს და ამ არასრულყოფილებით, რა თქმა უნდა, სარგებლობს ეშმაკი და თავის თესლს თესავს, თავის ბოროტ თესლს, აი მეჭვის თესლს და კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ეს ყველაფერი განპირობებულია სიშორით, აი ეს სიშორე უწყობს ამ ყველაფერს ხელს. როდესაც ოქმარი ერთად არიან, შეიძლება მათ იკამათონ კიდევ დღის განმავლობაში რაღაცა კონფლიქტიც მოუვიდეთ, მაგრამ ამას ყველაფერს მოყვება მერე საღამო, ღამე ისინი ერთად იქნებიან, ერთმანეთს მოეფერებიან, აგზნობინებენ თავიანთ სიყვარულს და ეს ყველაფერი ხშირად ძალიან ბევრ პრობლემას ალაგებს. და ეხლა ეს სიშორე კიდევ ერთხელ გეუბნებით, ძალიან ცუდი რამე, ასე რომ აი მინდა გთხოვოთ, ყველას მინდა გთხოვოთ აბსოლუტურად, რომ მაქსიმალურად ეცადეთ, რომ არანაირად არ გაუშვათ ერთმანეთი, ესე ცალ-ცალკე არ დაშორდეთ არასოდეს, მეუღლე, ფიზიკურად არ დაშორდეთ ერთმანეთს. იმიტომ რომ იცოდეთ, რომ ეს ფიზიკური სიშორე აუცილებლად იწვევს მერე გარდაუვალ პრობლემებს და შეიძლება ამან მიგიყვანოთ ოჯახის დანგრევამდეც. ყველანაირად ეცადეთ, რომ აქ იყოთ და ერთად იყოთ, თუ მაინც და მაინც აუცილებელია თქვენი თქვა სამი წასვლა ერთად. ესეთ შემთხვევაში უკვე როგორც გითხარით, მიზნად დაისახეთ, რომ ერთად წახვიდეთ და ერთად დაბრუნდეთ. ჯობია უკიდურეს შემთხვევაში შვილები დაუტოვოთ თქვა სიტყვაზე თქვენს მშობლებს, იმ ადამიანებს, ვისაც ენდობით, ვიდრე თქვენ დატოვოთ ერთმანეთი. იცოდეთ, რომ ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. თქვენი ერთობა გაცილებით მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, შვილებისთვისაც ეს ძალიან მტკივნეული იქნება და მათთვისაც პრობლემატური იქნება, მაგრამ 21 საუკუნეა, ვთქვათ, ახლა იქ საშუალება არის, რომ რაღაცა ვიდეო თვალით ერთმანეთს დაელაპარაკოთ, დაინახოთ და რაღაცნაირად, როგორღაც ეს უფრო ასატანია და ნაკლებად პრობლემატური იქნება, ვიდრე ის, რომ თქვენ დაშორდეთ ერთმანეთს და ამან გამოიწვიოს შემდეგ უკვე ამ მსგავსი პრობლემები. მოდი ვნახოთ შემდეგი შეკითხვა კარგით. ჯერჯერობით გადავრჩით, ჯერჯერობით კარგი ხარისხიანი კონტაქტია ინტერნეტთან და ვნახოთ, იმედია, რომ ყველაფერი ბოლომდე ასე იქნება. დედაჩემის მამის ძმის შვილის ცოლი, რაცა მე ესე სტრაფად ვერ ვაზროვნებ, ცოტა დავფიქრდები. დედაჩემის მამის, ანუ ბაბუის, ძმის შვილის ცოლი ანუ დედის ბიძაშვილის ცოლი, ესე გამოდის, ხო? დედამისის მამის ძმის შვილი არის დედამისის ბიძაშვილი. ესე დედამისის ბიძაშვილის ცოლი და დედაჩემის ძმის ცოლის დედა, დედაჩემის ძმის ცოლის დედა არიან დები. ასეთი რამ თუ შეიძლებოდა ქრისტიანული წესით. ცოტა დავიბენი ჩემოძვრფასებო, კიდე გეუნებით, მე ესე ძლიერი არა ვარ მათემატიკაში, ცოტა გავიხლართ. დედაჩემის მამის ძმის შვილის ცოლი და დედაჩემის ძმის ცოლის დედაო. დედაჩემის ძმის ცოლის დედა არიან დებიო. ანუ ბიძაშვილებს ყავთ მოყვანილი დები. აჰ, მე მგონი გავერკვია რა შეიძლება. ბიძაშვილებს, ეგრე გამოდის, ხო? ანუ დედამისის ძმა და მისი მამის ძმის შვილი, ანუ ბიძაშვილი, ანუ მათ ყავთ მოყვანილი მოკლე დები ცოლად. და თუ შეიძლება ესეთი რაღაცა, ხა? არ შეიძლება, რა თქმა უნდა, ჩემო კარგო, ხა, არც ქრისტიანული და არც ქართული ტრადიციით, ეხლა
არ არის ეს არანაირად სასურველი. არანაირად სასურველი არ არის. და ახლა თუ უკვე არის ესეთი მდგომარეობა, ეხლა რა უნდა გააკეთო? აქ ეხლა ხო არ დააშორებ ოჯახს, მაგრამ თავის დროზე უნდა ეფიქრე თან ყველაფერზე, იმიტომ რომ რაღაცნაირ უხერხული მომენტია, რა თქმა უნდა, და არა ქართული და არა ქრისტიანული, რომ ბიძაშვილებმა დები მოიყვანონ ცოლად. ანუ რაღაც ცოტა რაღაცნაირ უხერხული ამბავი. კარგით, ნახოთ შემდეგი შეკითხვა. აი ესეთ საინტერესო რესპონდენტი ყავს ჩვენ. რატომ შექმნა ღმერთმა სხვა პლანეტები? ჩემო ძვირფასო, სხვა პლანეტები ღმერთმა შექმნა, როგორც წმინდა წერილში წერია და როგორც ფსალმუნში გვეუბნება ჩვენ დავით წინასწარმეტყველი ზეცის სამკაულებად. ამ სამყაროს მოწყობასთან დაკავშირებით, მოკლედ, დღემდე ძალიან დიდი აჟიოტაჟია და თქვენ იცით ალბათ და გაგიგიათ, რომ არის ნაწილი რაღაცა მეცნიერებისა, რომლებიც და სხვა ჩურ საკმაოდ ისეთი ცენზიანი მეცნიერებისა, რომლებიც დღეს ამტკიცებენ და უკვე დიდი ხანია ამტკიცებენ, რომ არ არის სამყარო ისე მოწყობილი, როგორც ამას ჩვენ ამდენი წლის განმავლობაში გვეუბნებოდნენ და გვასწავლდნენ. ისინი ამბობენ, რომ დედამიწა არის ბრტყელი და არა სფეროს ფორმის. და ასევე ამბობენ იმასაც, რომ პლანეტები და თვითონ მზეც, ჩვენი მანათობელი დიდი პლანეტა, არ არის ისე დაშორებული ისეთი მანძილით, როგორითაც ჩვენ აქამდე გვეუბნებოდნენ. თუმცა ეს ყველაფერი ჩვენ არ ვიცით, ჩემო ძვირფასო. და იმასაც გვეუბნებიან, რომ ყველა ის ფოტო, რომელიც არის გადაღებული კოსმოსიდან, დედამიწის ფოტოები, რომ ეს ყველაფერი არის ფაბრიკაცია და ნუ მოკლედ ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მე გეუბნებით უბრალოდ რაღაცა სხვადასხვა არაუდეს, რომელიც შეიძლება თქვენც არაერთხელ გინახავთ და წაგიკითხავთ. ჩემდეც მოვიდა, რა თქმა უნდა, ეს ინფორმაცია და არიან ადამიანები ჩემს გარშემოც, რომლებიც სწორედ აი ამას იზიარებენ და რაღაცა გვისაუბრია და გვიკამათია კიდევაც ამ საკითხზე. ეხლა მე ერთი ამე ვიცი, კიდევ ერთხელ გეუბნებით. ჩემთვის ნაკლებად საინტერესოა და ნაკლებად მნიშვნელოვანია ცხოვრებისეულად ეს ყველაფერი. ჩემთვის არსებითი ის არის, რომ ამ დედამიწაზე შექმნა ადამიანი ღმერთმა და შექმნა ადამიანი მთელი სამყაროს მეუფედ. და ესეთი ადამიანი ვარ მეც, ანუ მე ვიცი, რომ ჩემთვის შექმნა უფალმა მთელი სამყარო, ხილულიც და უხილავიც. აი ეს არის ჩემთვის განსაზღვრული და ეს არის ჩემთვის საცხოვნებლად მნიშვნელოვანი. მე აქცევთ ყურადღება. დანარჩენი პლანეტები აბსოლუტურად დამაკმაყოფილებელია ჩემთვის დავით წინასწარმეტყველის პასუხი, რომ ეს არის ზეცის სამკაულები. აბსოლუტურად მისაღები პასუხია ჩემთვის, იმიტომ რომ ის მართლა ზეცის სამკაულებია და ალბათ დამეთანხმებით ყველანი, რომ ძალიან გვამშვიდებს და აღფრთოვანებაში მოვყავარ თითოეული ჩვენთაგანი ვარსკვლავით მოჭედილი ცის ყურებას. რა თქმა უნდა, ახლა აქ რაღაცა სხვა დანიშნულებაც ექნებათ მათ, ეხლა ღვთისაგან და თუნდაც იგივე მათი მოწყობა, ურთიერთმიმართება. ამაზე ჩვენ როდესაც ასტროლოგიასთან დაკავშირებით შეკითხვა ქონდა, მაშინ ვისაუბრეთ. ეხლა უბრალოდ მოკლედ შეგახსენებთ, რომ რა თქმა უნდა ეს ყოველივე მოქმედებს ადამიანზეც და საერთოდ მთელ დედამიწაზე, იმიტომ რომ ყველაფერი მთელ სამყაროში ძალიან ჭიდრო ურთიერთკავშირში იმყოფება. რატომ? იმიტომ რომ ერთი ღმერთის ერთი შემოქმედი შექმნილია და ეს ერთი მთლიანი სამყაროა და რა თქმა უნდა ამ ყველაფერს დიდი მნიშვნელობა აქვს ადამიანზეც და დედამიწაზეც. მაგრამ კიდევ ერთხელ გეუბნებით რა, რომ პლანეტები და არა მხოლოდ პლანეტები, დედამიწაზეც ყველაფერი, ეს ჰაერი, ვარსკვლავები, აბსოლუტურად ყველაფერი აწკის სამყაროშია ღმერთმა შექმნა ადამიანისთვის და ცის სამკაულებად. ეხლა ამაზე მეტს ალბათ გავიგებთ ჩვენ, როდესაც სულიერად სრულ იქნებით და წარუძგებით გამართლებულები ღვთის წინაშე ღმერთმაინებოს. როდესაც უკვე გამთლიანდება ჩვენი შინაგანი სულიერი ბუნება, აი მაშინ უფრო უკეთ გავიგებთ ჩვენ ამ ყველაფერს, რისთვის არის შექმნილი. კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ არ არის ეს არანაირად სასიცოცხლო მნიშვნელოვანი. თუ ამ შეკითხვის ავტორი გულისხმობს შიგნით ქვეტექსტში იმას, რომ
ის ფიქრობს, რომ რაკის შექმნა დანარჩენი პლანეტებით შესაძლოა, რომ მათზეც თქვა ციცოცხლე იყოს, მე რა თქმა უნდა ბოლომდე ვემიჯნები ამას და მე ამასთან დაკავშირებით თავის დროზე გიპასუხე და ამიტომ ახლა დროს აღარ დავკარგავ. თუ რატომ ფიქრობ, რომ ციცოცხლე მხოლოდ დედამიწაზე შექმნა ღმერთმა და არასადმე სხვა პლანეტაზე, და რატომ არ არსებობენ ეგრეთ წოდებული უცხო პლანეტები? ამასთან დაკავშირებით მე მისაუბრეა და ამიტომ გოგის გიხდით, რომ ახლა აღარ დავკარგავ დროს. მოდი ვნახოთ შემდეგი შეკითხვა. შემდეგი შეკითხვა ესეთია. ო, დღეს რაღაც საინტერესო შეკითხები გვაქვს ძალიან. მამასაბა, უკანონო შვილი რას ნიშნავსო? ერთ-ერთი წერილი წაიკითხეთ, ქალი წერდა და არ ვარ ხელმოწერილი და ჩემი შვილები უკანონო შვილები არიანო? უკანონობა და ამაზრზენის აქციელი აბორტია. შვილი, რომელიც ჩაისახება და გააჩენ, სანაგვეზე არ გადააგდებ და გაზრდი, აღზრდი, ამას უკანონობა არ ქვია. ჩემი აზრით და გთხოვთ მითხრათ, ვცდები თუ არა, ჩვენ ცხოვრობთ ისეთ ქვეყანაში, სადაც შვილს უკანონოს უწოდებენ და ქურს კანონიერს. ულიანად გამოცინეთ ჩემ ძვირფას. თუმცაღა არის თქვენს შეკითხვაში რაღაცა ლოგიკა ნამდვილად რა ახლა, და ეს ალოგიკური ლოგიკა არის, რომ ქურდი კანონიერი, რა თქმა უნდა, აბსოლუტურად შეუსაბამო სიტყვათა შეთანხმება. მაგრამ მოდი კანონიერ ქურდებს ეხა შევეშვა დღეს და რა შეიძლება უკანონო შვილს. ჩემო ძვირფასო, ნახეთ, ის რომ ძალიან მარტივად და ძალიან მოკლედ გიპასუხებ ჩემო კარკო და მე ვფიქრობ, რომ დააკმაყოფილებ თქვენს ცნობის მოყვარეობას, რომ უკანონო შვილზე როდესაც არის საუბარი, არ ნიშნავს, რა თქმა უნდა, ეს იმას, ანუ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ვინმე წყალში უყრის ადამიანს, იმ შრომას და იმ თავგანწირვას, რომელსაც შვილის გულისათვის აკეთებს. ის რომ შეიძლება ოფიციალური ქორწინებიდან არ ჩაისახოს ბავშვი და როდესაც დედა გამოიჩენს გულისხმიერებას, სიბრძნეს და არ გაიკეთებს აბორტს, არ გადააგდებს, როგორც თქვენ თქვით, ნაგავს აყრილზე ბავშვს, არამედ უპატრონებს მოულის, გაზრდის და აღზრდის, რა თქმა უნდა, ეს ძალიან დასაფასებელი და სწორი საქციელია. არ გამოიჩენს სულ მოკლეობას და პირიქით შვილს არ გაიმეტებს და გაზდის. თუმცაღა მაინცა და მაინც ტაშის დასაკვრელიც არ არის ჩემო კარკო, იმიტომ რომ შენი შვილია და ეს ნორმალური საქციელია, ესეც უნდა მოიქცე. და გეთანხმებით, რომ ნამდვილად უზნეობა და უკანონობა და ამორალურობაა, როდესაც შენ საკუთარ შვილს სასიკვდილოდ იმეტებ, ან აბორტს იკეთებ და ან კიდე მერე გაჩენილს აგდებს ადმე ნაგავს აყრილზე. ხა ეს ყოვლად ამაზრზენის აქციელია და წარმოუდგენელი, დასაკვირველია. მაგრამ უკანონო შვილი იმიტომ ეწოდება ზოგიერთ შვილს, ჩემო ძვირფასო, რომ ის არ არის გაჩენილი კანონიერი ქორწინების შედეგად. ანუ ის არ არის ხელმოწერილი, ან ჯვარდაწერილი ოჯახის ნაყოფი, არამედ ის გახლავთ რაღაცა შემთხვევითი ურთიერთობის შედეგი, ან ისეთი ურთიერთობის, რომელიც ადრე თუ გვიან შეიძლება რაღაცა დასრულდა და ანუ შეიძლება რაღაცა ესე ხდება ხოლმე, ხშირად სამწუხაროდ თავიდან რაღაცა აქვთ ხოლმე ესეთი ტკბილი ურთიერთობა. დღეს ძალიან გავრცელებულია განსაკუთრებით ესეთი თავისუფალი სექსუალური ურთიერთობები, ხორცელი ურთიერთობები, ძალიან ისე თავისუფლად აქვთ ხოლმე ადამიანებს, და ეს იწვევს ხოლმე შემდეგ უკვე იმას, რომ ბუნებრივია ამ ხორცელ ურთიერთობას სექსუალურ შეიძლება მოყვეს დაურსულებაც, და თუ კი ვთქვათ არ აღმოჩნდებიან ოჯახისთვის მზად და ოჯახებისთვის, შეიძლება ვერ შედგეს ეს ოჯახი, არადა ბავშვი უკვე ჩასახულია და ეს ბავშვი ხდება ხოლმე უკვე არასასურველი. და თუ ქალს ესე დროს ეყო შინაგანი სიმტკიცე და სიძლიერე, რომ არ გაიმეტოს ბავშვი მოსაკლავად და გააჩინოს, რა თქმა უნდა, ეხლა ესე შვილს ესე ოფიციალურად საზოგადოების თვალში არ აქვს კანონიერი სტატუსი. მე აქცია ყურადღება, იმიტომ რომ ის კანონიერი
ოფიციალურად სახელმწიფოს მიერ დაკანონებული ან თუნდაც ეკლესიის მიერ დაკანონებული ურთიერთობის შედეგად არ არის მოვლენილი ამ ქვეყანას. ამიტომ ეწოდება ჩემი კარგი უკანონოშვილი და არა იმიტომ, რომ თავისთავად ის არის უკანონო საქციელი, რომ შენ თქვა ის შვილი გაზარდე. არა. ეს ნამდვილად მოსაწონი საქციელია, რომ ამ ურთიერთობის შედეგად გაჩენილ ბავშვს თქვენ ზრდით და სიყვარულზე სიტყვას არ აკლებთ. ეს აბსოლუტურად სწორი და გამართლებული საქციელია, მაგრამ ფაქტია, რომ ეხა რასაკვირველია, ხა ის შვილი არ არის კანონიერი, აინა კიდევ ერთხელ გიხსნით კარგად რა, არ არის კანონიერი ლეგიტიმური ურთიერთობის ناقופי. და ლეგიტიმური ურთიერთობა შეიძლება იყოს ორი თვალსაზრისით, ან უნდა იყოს ოფიციალურად სახელმწიფოს მიერ აღიარებული, როგორც სოქმრის ურთიერთობის ناقופי და ან კიდევ ეკლესიის მიერ ჯვარდაწერილი საიდუმლო შედეგად მოვლენილი ناقופי ამ ქვეყანაზე. მხოლოდ მხოლოდ აი ამდენად ეწყობა იმ შილს უკანონო შვილი. რა თქმა უნდა, ეხა ძალიან ტკივნეული სახელდება, მაგრამ ნუ ფაქტი ფაქტი. კარგით, მოდით ნახოთ მაშინ ჩვენი შემდეგი შეკითხვა. მიმყოფები საზღვარგარეთ ოჯახით, მყავს ქალიშვილი 19 წლის. გამიმხილა, რომ შეყვარებულია არაბზე. ეს ძალიან ძიმე აღმოჩნდა ჩემთვის და უფრო ძიმეა, რადგან მეუღლეს ვერ ვუმხელ. მისი რთული ხასიათიდან გამომდინარე, ვიცი, ამას ძლიერი კონფლიქტი მოყვება მამა შვილს შორის. ჩემი შვილიც ძალიან განესტის, ხედავს რა რთულ სიტუაციაში ამოყულ თავი. რას მირჩევთ, როგორ უნდა მოვიქცე, გამოსავალს ვერ ხედავ. მეუღლესთან მიმძიმ საიდმულოთი ცხოვრება, გამხელი შემთხვევაში კი მეშინია, რომ ურთიერთობა უკიდურესად დაიძაბება ოჯახში. ფიქრობდი, არ მქონდეს რეაქცია და ყველაფერი თავისით გაივლის, მაგრამ თუ ისე მოხდა, მეუღლემ შემთხვევით გაიგო, მაშინ კიდე უფრო მძიმე იქნება. რთული ამბავია ჩემო კარგო, რთული ამბავია. ნამდვილად რთული ამბავია, თანაგიგძნობთ უპირველეს ყოვლისა, მაგრამ აი როგორ გითხრათ, აი რა გინდა ეხა რომ გააკეთო ეხა ეგეთ სიტუაციაში? ყველაზე სასურველი ვარიანტი, რაც შეგიძლია თქვენ ეხლა გააკეთოთ, ალბათ ხა მე როგორც მოვიქცეოდი, იმას გეუბნებით რა, რომ თქვენს ქალიშვილს აუხსნათ, თუ რა სირთულეებს იწვევს მისი ეს არჩევა. და არა მხოლოდ იმ თვალსაზრისით, რომ მამას ექნება ძალიან ისეთი რთული რეაქცია და მტკივნეული ამ ყველაფერზე, არამედ პირადად მისთვისაც. აი თქვენ ეცადეთ და დაელაპარაკეთ მას, რომ აი ნახეთ როგორი სიტუაცია. ნუ ხა არაბი რო არის გასაგებია ახლა, რომ დიდი ალბათობით მუსლიმი იქნება, ხო? არიან ქრისტიანი არაბებიც, მაგრამ არ ვიცი, არ მგონია რომ ახლა ქრისტიან არაბზე იყოს ლაპარაკი. ხა თუ ქრისტიან არაბზეა ლაპარაკი, მაშინაც ახლა გაცილებით ამარტივებს სიტუაციას, თუმცა სირთულე მაინც რჩება, იმიტომ რომ მაინც ეთნიკურად აბსოლუტურად უცხო ადამიანია ქართული მენტალიტეტისთვის. მაგრამ ნუ ახლა დღეს ახლა იმდენად მომრავლდა უკვე ესეთ შერეული ქორწინებები, რომ დღეს ალბათ ეგეც არ არის არანაირად გასაკვირი, მაგრამ მე მაინც ესე ვფიქრობ ჩემო ძვირფასებო, რომ რაღაცნაირად სჯობს, ალბათ სჯობს, რომ ჩვენ ჩვენს ქართულ გენეტიკას გაუფრთხილდეთ და ნუ გავითქვიფებით მაინც და მაინც, ისე და ცოტანი ვართ ქართველები და გაუფრთხილდეთ ერთმანეთს და ჯობს, რომ ერთმანეთში ქართველებში და ქართულ გენში და ქართულ ჯიში მოხდეს ხოლმე ყოველთვის ეს შეერთება და არა რაღაცა ვინმე უცხო ტომებთან. თუმცაღა რა თქმა უნდა, ხა მე არ მინდა ისე გაიგოს, უნებ მე თვითონაც მრევლში მყავს, რა თქმა უნდა, ესეთი წყვილები, რომლებიც შერეული ქორწინებარი არის, ანუ სხვადასხვა ეროვნების წარმომადგენლები არიან და ძალიან მიყვარს მე ისინი და ძალიან ვაფასებ. მაგრამ ზოგადად ჩემი დამოკიდებულება მაინც ესეთია, რა, რომ ქართველები ცოტანი ვართ და სჯობს, რომ ერთმანეთს მოუფრთხილდეთ და ერთმანეთი გავამრავლოთ და არა ვთქვა უცხო ტომელები, რა თქმა უნდა. ეხლა თქვენი მეუღლის ადგილზე რომ ვაყენებ თავს ჩემო ძვირფასო, რა თქმა უნდა, ჩემთვისაც ძალიან მტკივნეული იქნებით. მიუხედავად რომ მგდელი ვარ და ვცდილობ რომ საკმაოდ ისეთ პროგრესულად მოვაზროვნე ვიყო, მაგრამ
ჩემთვისაც რთული იქნებოდა დამიჯერეთ ის, რომ სარწმუნოებითაც და ეროვნებითაც აბსოლუტურად განსხვავებული ადამიანი რომ შეყვარებოდა ჩემს 19 წლის გოგოს, ჩემთვის ძალიან მტკივნეული იქნებოდა. თუმცა ხა შეიძლება მაინც გამეგო მისთვის. და ალბათ გაუგებდი კიდევაც, სავარაუდოდ იგი ალბათ ვიყო, მაგრამ ჩემთვის მაინც რაღაცა რთული გადასატანი იქნებოდა. ალბათ მე რაღაცა შინაგანად შიგნიდან რაღაცა ჩემთვის მე თვითონ გამოვჭამდი და შევჭამდი, იმდენად არ მენდომებოდა ეს ყოველი. თუმცა ალბათ სიყვარულს წინ ვერ დაუდგებოდი და ბოლო-ბოლო მივიღებდი და შევეგუებოდი ამას, მაგრამ არ იქნებოდა ჩემთვის სასურველი. ხა არ ვიცი ხა თქვენი მეუღლე, არ ვიცი მისი მენტალიტეტი. არ ვიცი რომელ ქვეყანაში იმყოფებით. ხა ის რომ თქვენ უცხო ქვეყანაში იმყოფებით, შემოძიფასო. უკვე ალბათობით ნიშნავს იმას, რომ შეიძლებოდა თქვენ ესეთი რაღაცა დაგმართოთ. თქო მასია, მოდი აი ამაზეც ვიფიქროთ. ანუ თქვენც და თქვენმა მეუღლებაც უნდა გაუცხოროთ თვალე ამას, რომ თქვენ რომ ოჯახით სხვა ქვეყანაში ცხოვრობთ, იქ აბსოლუტურად ლოგიკური და დასაშვები იყო, რომ თქვენს შვილს და რა თქმა უნდა მეტი ალბათობა სწორედ ამისა იქნებოდა, რომ შეყვარებოდა თქვათ არა ქართული, არამედ სხვა რომელიმე ერის წარმომადგენელი, ხო? რომელსაც უფრო მეტს ხედავს იმ ქვეყანაში, რომელშიც თქვენ ცხოვრობთ, ვიდრე ქართულს. აქედან გამომდინარე, ეხლა სარწმუნოებრივადაც ეხლა ბუნებრივია, რომ ეხლა ამას ესე ვერ განსაზღვრავ, ხო? ანუ თქვენი შვილის მენტალიტეტი განსხვავდება, როგორც ჩანს, ტრადიციული ქართველი ადამიანის მენტალიტეტისაგან და ეს არც არის გასაკვირი, იმიტომ რომ თქვენ უცხო ქვეყანაში ცხოვრობთ და მე არ ვიცი თქვენ რამდენი წელი ცხოვრობთ, თუ ეს ბავშვი იქ ბავშვობიდან იზრდება, ეს მისთვის აბსოლუტური ნორმა იქნება. და რომც არ იზრდებოდეს ბავშვობიდან, მე ესეთ შემთხვევებს ბევრი მინახავს, რომ ერთი და ორი წლის წასულ ადამიანებსაც კი შეცვლიათ აზროვნება და გადაწყობილან უკვე იმ ქვეყნის აზროვნებაზე და მენტალობაზე, რომელშიც ისინი ცხოვრობენ. ასე რომ თქვენს და თქვენს მეუღლესაც გირჩევთ, რომ ჯერ პირველ რიგში თქვენ გირჩევთ, რომ დაელაპარაკეთ და აუხსენეთ თქვენ შულს, რა სირთულეებს იწვევს ეს ყოველივე და რა სირთულეებთან არის დაკავშირებული და იქნება სამომავლო, თუ თქვათ ისინი დაუჯახებას დააპირებენ. და თუ არა და მაშინ გირჩევთ, რომ ეს ყველაფერი, თუ ეს სიყვარული რაღაცა ძლიერი აღმოჩნდა და მტკიცე აღმოჩნდა, მაშინ გირჩევთ, რომ ეს ყოველივე მიიღო თქვენ როგორც მოცემულობა და შეეგუოთ ამას. რა ვიცი, რა გითხრათ, მე როგორც მოვიქცეოდი, იმას გეუბნებით. ეხლა რაც შეეხება იმას, რომ ამ კონკრეტულ მომენტში გიწევთ თქვენ თქვენი მეუღლისთვის ამის დამალვა და ამას განიცდით, რომ რაღაცას არ ეუბნებით, რაღაცა მნიშვნელოვანი ინფორმაციას თქვენს მეუღლეს. რა ვქნათ, ეს თქვენი დიპლომატიის საკითხია, თქვენ უკეთ იცით, როდის და როგორ და რა სიტუაციაში უნდა უთხრათ თქვენს მეუღლეს, ისე რომ მისთვის ნორმალურად მისაღები გახდეს და გული არ გაუსკდეს და საერთოდ უთხრათ თუ არ უთხრათ. ეს თქვენი გადასაწყვეტია, ჩემო გორგო. თუ თქვენ შეხედავთ, რომ თქვენ შეგიძლიათ გაუმკლავდეთ ამ პრობლემას თქვენი მეუღლის ჩაურევლად, ალბათ ჯობია, რომ მეუღლემ საერთოდ არც გაიგოს ეს ყოველივე, ისე დასრულდეს ეს ამბავი. თუ კი დასრულებადია, მაგრამ თუ ხედავთ, რომ ახლა ეს ვერ სრულდება და თქვა გრძელდება და არ გამოდის ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, ახლა ადრე თუ გვია მოგიწევთ მეუღლისთვის თქმა და თქვენიცით ახლა როგორ მიაწვდით ამას ყველაფერს თქვენს მეუღლეს. ვარ თქვენი მუდმივი მსმენელი. დიდი მადლობა ჩემო გარკვეულ. ჩემ ცხოვრებაში ბევრი რამ სიკეთისკენ შევცვალე თქვენი საუბრების მოსმენით. მადლობა უფალს. ჩემს ოჯახს აქვს мама პაპისგან დარჩენილი სოფლის საშუალო მოცულობის კარმიდან, რომელიც წლების განმავლობაში იყო მიტოვებული სახლიც და ბოსელიც უკვე დაშლილი. გადავწყვიტეთ ნასახლარის აღდგენა და ნაკვეთის დამუშავება. გვერდზე, სადაც ბოსელი იყო, ჩემ შულს აქვს სურვილი ყველა წესების დაცვით აშენდეს პატარა ტაძარი, რომელშიც მიიღეს მონაწილეობას ახლო მდებარე 3-4 სოფელი. რამდენად სწორი იქნება იმის გამჟღავნება იმ მიზეზით, რომ ეს ტაძარი მოხვდება ჩემი და ჩემი მეზობლის სახლებს და ნაკვეთებს შორის. მოგეხსენებათ სოფელი, სადაც საქონელის გვეყოლება, არც თუ ისე წყნარი სოფელია,
ჩემ შვილს არ ყავს მოძღვარი, არ არის აღმსარებელი. ცოტა ბოლოსკენ ცოტა გაუგებრად იყო დასმული შეკითხვა, მაგრამ ჩემო ძირფასო, მოდი მე ესე გეტყვით და ამჯერად ესეთ რამეს გეტყვით და ესეთ რამეს გირჩევთ, რომ მიმართეთ თქვენი ეპარქიის მღვდელმთავარს. მე არ ვიცი სად ხდება ახლა ეს ყველაფერი, თქვენ არ აქვს დაკონკრეტებული. გაიკითხეთ, თუ არ იცით და აუცილებლად გეტყვიან, თუ ვიმზადდება თქვენი ეპარქიის მართველი მღვდელმთავარი. იმიტომ რომ მისი ნებართვის გარეშე და მისი კურთხევის გარეშე იცოდეთ, რომ ისედაც ვერანაირ ეკლესიას ვერ ააშენებთ, ანუ თქვენ ამას ვერაცდებით. ყველა ვარიანტში მოგიწევთ თქვენ მასთან მისვლა და მისგან კურთხევის აღება და ზოგადად იცოდეთ, რომ ეკლესიებს ღმერთი აშენებს და მღვდელმთავარს ყოველთვის ეუბნება უფალი და მიანიშნებს შინაგანად, არის თუ არა ეს ის ადგილი, სადაც შეიძლება რომ ღვთისმსახურებელი ტაძარი აშენდეს. ასე რომ აი ეს თქვენი პრობლემას თავისი ნიუანსებით მიიტანეთ მღვდელმთავართან, ჩემო ძვირფასო, თუ პირადად მასთან მისვლის საშუალება არა გაქვთ. თქვენი სოფლის ან ახლომდებარე სოფლის სასულიერო პირს მიმართეთ მღვდელს და მას მოუყევით ეს ყოველივე და მას თხოვეთ, რომ მღვდელმთავრამდე მიიტანოს ეს თქვენი სურვილი. და შემდეგ უკვე მღვდელმთავარი როგორც გეტყვი და როგორც ირჩევთ, გირჩევთ, ისე მოიქცეთ. ეს იქნება ჩემი პასუხი. უცალოდ მოწყვეტილი შვილების დილის ლოცვებში მოხსენება თუ შეიძლება. ეს უდიდესი ცოდვა იმ პერიოდში მოხდა, როდესაც ამ საკითხზე არ იყო საუბარი, სრულიად გაუაზრებლად. ლოცვებიც არის ივანე ნათლისმცემლისადმი, მაგრამ კონკრეტულად დილის ლოცვებში მაინტერესებს. კი, ჩემო ძვირფასო. დილის ლოცვებშიც და საღამოს ლოცვებშიც და ნებისმიერ შენს პირად ლოცვაში შეგიძლია და არათუ შეგიძლია, არამედ ვალდებული ხარ, რომ მოიხსენო შენს მიერ მოცლად მოწყვეტილი შვილები და სთხოვო მათ შენდობა და პატივი. აი კიდევ ერთი საინტერესო შეკითხვა გვაქვს ჩვენ. ავაზაკი ხომ არ იყო მონათლული? ხომ არ იყო მაცხოვრის ფარული მოწაფე? თუ არის რაიმე ცნობა ამ პიროვნებაზე? რაც შეეხება იმას, რომ იყო თუ არა მონათლული, ჩვენ როგორც ვიცით, რა თქმა უნდა, არ იყო ის მონათლული. ამ დროს ჩვენ ნათლობა არც იყო, ჩემო ძვირფასებო. შეიძლება ერთადერთი იოანე ნათლისმცემლის ნათლისღებით შეიძლება ყოფილიყო მონათლული, ისიც ნაკლებად, იმიტომ რომ ამ ადამიანს ავაზაკური ცხოვრების გზა ჰქონდა არჩეული და მთელი ცხოვრება ავაზაკობდა და მას სინანული არ გასჩენია ვიდრე ჯვარცმამდე, სანამ ამას ჯვარზე არ გააკრავდნენ. და ისიც ნამდვილად ვიცით, რომ ის ნამდვილად არ ყოფილა ფარული მოწაფე მაცხოვრის, ანუ მისი მეტანოია, მისი ეს კათარზისი და სრული ტრანსფორმაცია მოხდა ჯვარზე. ის მოინათლა საკუთარი სისხლით, საკუთარ სისხლში და საკუთარ სინამულში და ამიტომაც უფალმა ის გახადა ღირსი იმისა, რომ პირველი შესულიყო სასუფეველში. როცა ადამიანს გინდა მიუთითო მის მანკიერ მხარეზე, მაგრამ ზუსტად იცი, რომ ამას სხვანაირად გაიგებს და კონფლიქტი მოყვება. როგორ ჯობს ურთიერთობა? გავჩუმდეთ და ვითვალთ მაქცოთ? ამ დროს გულში ბრაზი გროვდება და განკითხვაში გაქტევს. მსგავსი შეკითხვა ჩვენ არაერთხელ ქონია, არაერთხელ მიპასუხია და კიდევ ერთხელ მოკლედ, მარა შეიძლება გიპასუხებ ჩემო კარქო, რომ გააჩნია ადამიანს, გააჩნია სიტუაციას, გააჩნია პრობლემას. რას ნიშნავს ახლა ეს? გააჩნია მიმღებია თუ არა ესა თუ ის ადამიანი თქვენი შენიშვნის. შეიძლება ადამიანი ისეთი ამპარტავონია, რომ რაც არ უნდა უთხრა, იმან მაინც ვერ მიიღოს და ვერ გაიგოს ეს თქვენი შენიშვნა. ესეთ შემთხვევაში აზრი არ აქვს და მე გირჩევთ უფრო მეტად, რომ ილოცოთ მისთვის, იმიტომ რომ ლოცვას უდიდესი ძალა აქვს და შეიძლება აი თქვენი ლოცვის და თქვენი სიყვარულის ძალით ხვალ იქნება თუ ზეგ ეს ადამიანი მიხდეს თავის შეცდომას. რაც შეეხება იმ, თუმცა შეიძლება კიდევ ერთხელ გეუნებით,
იყოს ესეთი სიტუაცია, პიროვნებიდან გამომდინარე, თქვენ უნდა განსაზღვროთ, რომ იყოს ადამიანი მიმღები, სამართლიანი საყოდურის იქნება თუ შენიშვნის იქნება, და ასეთ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, სჯობს, რომ მიუთითოთ მას, ხო? მოყარეს პირში უთხარიო, ხო, არის ნათქვამი. აი, შეიძლება იმას, რომ გავჩუმდეთ და ვითვალთ მაგცოთო, გაჩუმება ესეთ შემთხვევაში ყოველთვის თვალთმაქცობა არ არის ჩემო კარგო. თვალთმაქცობა იმ შემთხვევაშია, თუ კი არ გიყვარს ადამიანი, თუ კი შენ უბრალოდ დიპლომატიას იჩენ და იცი, რომ ეხლა ამ წუთში ის მაინც არ არის მიმღები ამ სამართლიანი შენიშვნის, ამიტომ ჩუმდები, რომ რაღაცა სხვა გზა გამონახო, საიმისოდ, რომ ამ ადამიანს მიახვედრო თავის შეცდომილებაზე, ეს არ არის თვალთმაქცობა. ამას სიბრძნე და წინდა ხედულება და გნებავ დიპლომატია ქვია. და თუ თქვენ ამას უსიყვარულოდ აკეთებთ და იმ ადამიანის ცხოვრება და მომავალი ბედი არ გადარდებთ და იმიტომ ჩუმდებით, აი ეს უკვე მართლა ქვია თვალთმაქცობა და რაღაც კიდე სხვა რაღაცებიც ქვია. უსიყვარულობა ქვია. ასე რომ აი ესე შეხედეთ ამ ყველაფერს. და გულში ბრაზი გროვდებაო და განკითხვაში მაგდებსო, ეცადეთ რომ არ დაგემართოთ ესეთი რაღაცა ჩემო კარგო. ეცადეთ რომ სიყვარული და შეინარჩუნოთ და დაიმახოთ თქვენს გულში. ეს უკვე თქვენი პირადი პრობლემაა. სიყვარულს მოუხმენ და სთხოვეთ ღმერთს, რომ ღმერთმა სიყვარული გაგიძლიეროთ იმ ადამიანის მიმართ. და ეს სიყვარული მერე დამერწმუნეთ, რომ თავად გიკარნახებთ, როგორ უნდა მოიქცეთ ყოველ კონკრეტულ შემთხვევაში. როგორი უნდა იყოს იდეალური ქალი და როგორ ვიქცევით, როდესაც მუდმივად ჩვენს გარდაცვლილ მშობლებს მოიხსენიებენ ცუდ კონტექსტში. ეს რაღაცა მე მგონი ორი შეკითხვა. როგორი უნდა იყოს იდეალური ქალიო? ალბათ ქალბატონის შეკითხვაა და მე უპასუხებ მას. თუ გაინტერესებთ როგორი უნდა იყოს იდეალური ქალი, ჩემო საყვარელო და ჩემო ძვირფასო, წაიკითხეთ ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ცხოვრება და გაიცნობთ იდეალურ ქალს და ეცადეთ შემდეგ უკვე მიბაძოთ მას თქვენი ცხოვრების წესი და თქვენი თვისებებით. რაც შეეხება როგორ ვიქცევითო, როდესაც მუდმივად ჩვენს გარდაცვლილ მშობლებს მოიხსენიებენ ცუდ კონტექსტში, ხა ეს რა თქმა უნდა არასოდეს არ არის სასურველი და არასოდეს არ არის სასიამოვნო, როდესაც შენს გარდაცვლილ მშობელს ვიღაცა უარყოფით კონტექსტში მოიხსენიებს, ან აუგად მოიხსენიებს, ან აგინებს, და არ არის არასოდეს სასიამოვნო მოსასმენი და პირიქით ძალიან მტკივნეულია. მაგრამ ხა როგორ უნდა მოიქცეთო თქვენ ბძანებ და თქვენ კამათში არ უნდა შეხვიდეთ, ეხლა აქაც იგივეს გეტყვით, ეხლა სიტუაცია შეაფასეთ ჩემო ძვირფასო, თუ თქვენ გაქვთ საიმისო წონა ესეთ შემთხვევაში, რომ თქვენ ეს გააპროტესტოთ ისე სამართლიანად, როგორც საჭიროა, გააპროტესტეთ ამ ადამიანთან, ვინც იხსენიებს აუგად თქვენს მშობელს, თქვენს გარდაცვლილ მშობელს და სთხოვეთ და აუკრძალეთ, რომ მსგავსი რამე აღარ გააკეთოს. და ეხლა თუ ხედავთ, რომ ადამიანი შეუგნებელია და არ ყოფნის იმდენი შეგნება, რომ ესე არ მოიქცეს, მაშინ უბრალოდ გაერიდეთ, იმიტომ რომ აზრი არა აქვს წყლის ნაყოს ჩემო კარგო. რა ვიცი, ეს იქნება ალბათ ჩემი პასუხი ამ შემთხვევაში. ჩემო ძვირფასებო, ჩვენ ამით მოდი ჩვენი დღევანდელი შეხვედრა დავასრულოთ. დაგულცოთ ღმერთმა, გაგახაროთ, გაგაძლიეროთ, მადლი, წყალობა და სიკეთე არ მოგაკლოთ. ჩვენ შეგვეძლო რომ კიდევ რაღაც 1-2-3 შეკითხვაზე გვიპასუხა, მაგრამ მე რატომღაც მეტი შეკითხვა არ წავმიღია ეხლა მანქანაში და ამიტომ რაც მქონდა წამოღებული ყველა ამოვწურეთ და მე ვფიქრობ, რომ რაღაცა თქვენი ცნობის მოყვარეობა რაღაც ნაწილის მაინც რა თქმა უნდა დავაკმაყოფილეთ. ხა მე რატომ მიხარია, იცით, ეს ჩვენი ჩართვები, მე ადრეც მეთქვამს და ეხლაც გავიმეორებ ეს ჩვენი კითხვა პასუხები და ამაში კიდევ უფრო მეტად მარწმუნებს ის, რომ ძალიან ბევრი ადამიანი ძველებიც და ახლებიც მოდიან და მეუბნებიან, რომ მამოვაი, ძალიან კარგ საქმეს აკეთებთ ამით, იმიტომ რომ მე მქონდა ძალიან ბევრი შეკითხვა, რომელიც მინდოდა თქვენთვის დამესვა და ამითი ჩემი დროც იზოგებოდა, თქვენი დროც იზოგება, იმიტომ რომ ძალიან ბევრი შეკითხვაზე ესე
მოსვლის გარეშეც გამეცა პასუხი, ამ თქვენი კითხვა პასუხიდან, იმიტომ რომ ბუნებრივია ჩემოძურფასება. ადამიანები ერთნაირები ვართ მეტნაკლებად და ერთნაირი პრობლემები და ერთნაირი სიხარულები გვაქვს და შესაბამისად ახლა ვიღაცას რომ რაღაცა შეკითხვა უჩნდება, ეს ხომ მხოლოდ მისი შეკითხვა არ არის. მსგავსი შეკითხვა ხო შეიძლება ძალიან ბევრ ადამიანს ჰქონდეს, ხო? და ამიტომ აი ჩვენ გვეძლევა საშუალება ამ დღევანდელი 21 საუკუნის ტექნოლოგიებით, რომ ძალიან ბევრი ადამიანის შეკითხვას გავსეთ პასუხი და დავაკმაყოფილოთ მათი ჯანსაღი ცნობისმოყვარეობა. დალოცული იყავით, შემოძვრფასებო, გახარებულები იყავით და ღმერთმა წყალობა, სიკეთე და მადლი არ მოგაკლო თითოეულ თქვენთაგანს. ამინ. კარგად ბრძანდებოდეთ, შემდეგ შეხვედრამდე.